მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს სარხზე. თქვენს წინაშია ჯეინ ოსტინის ტარო და რამდენიმე წუთში გეცოდინებათ თუ როგორ ხედავს აღნიშნული ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Da, vnachot e bara informația cu stkventuis, Jane Austen is daros. Zic, rogur hedas, Jane Austen is daro. Tkvens, schovrebis has, mim dinare cels. Vnachot. Pirveli varianti. Pirveli varianti e să vă găsesc. Pirveli varianti este prognoza. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. Პირველი ვარიანტი ისთვის, აბა ვნახოთ, თქვენს თვალწინ ამოვიღებ. თქვენს თვალწინ ამოვიღებ. Ესეც ამოყვა ბარემ, ესეც დავდოთ. კიდევ ამოვიღოთ. ეს არის ემოციური. ემოციების კარტები ამოდის. Sul, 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 emoțiebi, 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 პირველი ვარიანტი. Emoțiebi, ფიქრები, situațiebi, დაკავშირებული sul mamakastan. Mamakastan, mamakatse ფიქრი. Tkveni, ეს არის kalbatonis, kalbatonis informația, așkarat. Აქ ჩანს მოტყუება mamakatsis mkhridan, imed gatsrueba. Სულიერი ტკივილი ამასთან დაკავშირებით, აი ნახეთ, შეგახედებთ, აი ნახეთ. Ჯერ მარტო აი ეს 1 2 3 და 4, 4 კარტი ამოვიდა, ძალიან ისეთი ემოციების, ხმლების და ყვავების, ყვავების არკანები ამოდის, ამოდის, ეს არის ემოციები. Ლოგიკა აფსა იაწელსვა. Ეს არის გონება, სიტუაცია და ლოგიკა, ლოგიკურობა. Ai ac magalitat, ai ac. Tkveni veraketebt archevans, gicirs gadaçqvetilebis miğeba, raqaza situatsiastan dakavshirebit, ai es magalitat aris tskhrianis khmlebi. Tskhrianis khmlebi es aris koshmaridan gamosula. Koshmaridan gamosula, nu raqaca mtkivneuli tsarsulidan gamosula, gesmit. Sheileba es iqos, sheileba es iqo ukve, moxta. Შეიძლება მოხდა უკვე და გამოდიხართ ახლა ამ სიტუაციიდან. Ეს არის დაკავშირებული ეს ფიქრები მთლიანად მამაკაცის მისამართით. Მთლიანად. Მოდით აბა ვნახოთ, შეიძლება ეს წარსული იყო და აბა ვნახოთ მომავალს როგორ ხედავს. Ანუ მიმდინარე წელი გვაინტერესებს ჩვენ. მიმდინარე წელი. Ესე იგი, ტარო დაინახა თქვენი წარსული, რაღაცა ცოტახნის წინანდელი ამბავი დაინახა. Ეხლა ვნახოთ მიმდინარე წელი როგორი იქნება თქვენთვის. Მიმდინარე წელი. მიმდინარე წელი ნახეთ თქვენ ჩანხართ მოლოდინის რეჟიმში. Ეს არის ოჯახის ქალბატონი, სავარაუდოდ გათხოვილი, ეს არის მონეტების დედოფალი. Anda meore inform meore mnishnelobit sheleba gasatkhovari kalbatonits iqos ainakhet valetis qvavi valetis qvavi moyazreba rogorts matqoara tsru mamakatsi orpiri mamakatsi da tkven zurgs ukan
თქვენ ზურგს უკან როგორ ხლართავს რაღაცა სიტუაციებს, რაღაცა თქვენ არ ვერ ამჩნევთ თქვენ მის ფიქრებს, მის განზრახვას, ნუ რაღაცა აქვს ჩანაფიქრი, ყოველ შემთხვევაში ისეთი არა თქვენ თქვენ რომ წაგადგებათ და თქვენ რომ დაგეხმარებათ და თქვენ თქვენს ინტერესებში რომ შედიოთ ეს. Აბა ვნახოთ. Აი ნახეთ, ამოდის მამაკაცთან დაკავშირებით აშკარად აიხა რომ დაიჭირა ვიღაცა კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია. Ai am adam sadat chance, ესე იგი, sadat chance დაძაბული, მძიმე სიტუაცია მამაკაცთან დაკავშირებით. Ეს ქალბატონი ჩანს აქ როგორც ასე ვთქვათ, აი ამ სიტუაციაში, აი ამ ურთიერთობაში, ცოტა ვერ ჩანს იღბლიანი, ასე რომ ვთქვათ, იღბლიანი ქალბატონი არ არის ეს ქალბატონი, ვერ ვიტყოდი მე რომ იღბლიანი და ბედნიერი იყოს. Ვინაიდან რაღაც ისეთ სიტუაციაში ამოყოთავი, სადაც მამაკაცი მასზე გამუდმებით მამაკაცი მას გამუდმებით ტყუილში, სიცრუეში ამყოფებს. Ნახოთ ამ ურთიერთობის დასასრული თუ გაგრძელება როგორ ჩანს. აბა ვნახოთ მიმდინარე წელს. Თქვენ ცხოვრებაში დეკორაციების პერიოდია, ანუ რა მაქვს ხედულობაში, რაღაცა ცვლილებების პერიოდია, სავარაუდოდ ეს ურთიერთობა უნდა გავიდეს. Ეს ურთიერთობა. Აი ნახეთ. Da, amistuis, kvenc, unda moindomot, čemu kargo, unda moindomot, წინააღმდეგობა დიდი გაქვთ. Მოწინააღმდეგეები არიან, ყავთ მოშორნეები, მტრები, ორგული ადამიანები ცხოვრებაში, რომლებსაც არ უნდათ იცით, რომ ბედნიერი იყოთ რაღაცნაირად, არ უნდათ და ხელს გიშლიან, ქვეცნობიერად, აი ენერგეტიკულ დონეზე გიშლიან ხელს. Ისე კი არა, რომ ვთქვათ ფიზიკურად, არა, არა, ენერგეტიკულ დონეზე. Телепатиურად გიშლიან ხელს, რომ მოხდეს თქვენი წინსვლა რაიმე მიმართულებით, ან სიყვარულში, ან ფინანსურად, საქმიანობაში, აი რაღაც ნებისმიერ მომენტში. Ბევრი წინააღმდეგობა გაქვთ, მაგრამ თქვენ უნდა გამოიჩინოთ დიდი დიდი ძალისხმევა და ენერგია. Თქვენ შეგიძლიათ ეს და თქვენ მიაღწევთ ამას. Თქვენ დასახულ მიზანს მიაღწევთ. Უბრალოდ არ მოდუნდეთ და არ მოეშვათ. Ai am თქვენს დასახული მიზნის მიღწევას, იმიტომ რომ თქვენგან არის უპირატესობა. Მოდით ნახოთ, აბა მიმდინარე წლის შუა რიცხვები ვნახოთ. Შუა თვეები, უფრო სწორად, შუა თვეები, სადღაც ზაფხულის პერიოდი, აი ესე ზაფხულის პერიოდი ვნახოთ, როგორ ხედავს ზაფხულის პერიოდში. ზაფხულის პერიოდში თქვენ რაღაც კმაყოფილი ჩანხართ და თქვენ წარმოიდგინეთ უკვე თქვენს თავს აძლევთ უფლებას, რომ განებივრდეთ, ინებივროთ. Ინებივროთ, აი ასე ხედავს ჯეინ ოსტინის ტარო მიმდინარე წელს. კმაყოფილი ხართ წლის შუა თვეებში. Და ვნახოთ წლის ბოლოს, აბა ვნახოთ. Რას გთავაზობთ თქვენ წლის ბოლოს, უკვე ჯეინ ოსტინის ტარო არის ესეთი სიტუაცია. Თქვენი დასახული მიზნები, რომლებიც ცოტა არ იყოს გრძელვადიან პერიოდზე გადანაწილდა, ასე ვთქვათ, თქვენ გეგონათ, რომ ეს უფრო მალე მოხდებოდა, მაგრამ მოხდება აუცილებლად ეს ცვლილებები, ეს სასიკეთო, ძალიან ძალიან სასიკეთო ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში, რომელიც არის, აი რო იტყვენ თქვენი მიზანი, თქვენი დასახული მიზანია. Და იცით რა, ცოტა მოითბინეთ, იმიტომ რომ ეს თქვენია გესმით, აი ეს დაწერილი ცხოვრების ხაზი, რაც უკვე წერია ხო თქვენთვის, ეს აუცილებლად მოხდება. ყველაფერი მოხდება. Ისევე როგორც აი ეს მოხდა, აი ეს რაღაცა წარსულის ტკივილიანი ისტორია, ისევე როგორც ეს მოხდა და თქვენ ამით ხართ უკვე გაძლიერებული, აი ამ გამოცდილებით დაბრძენებული და დაჭკვიანებული, თქვენ შეცდომას აღარ დაუშვებთ, ჩემო კარგო, ისე რომ მიმდინარე წელი არის ბრძოლის წელი, თქვენი ენერგიულობის წელი, თქვენი მიზანდასახულობის წელი და დეკორაციების წელი. დეკორაციები კიდე ვიმეორებ. Რაღაცა ტრანსფორმაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ცვლილებების, დიდი ცვლილებების პერიოდია. გესმით? დიდი ცვლილებების პერიოდი და მთლიანობაში მინდა ვთქვა, რომ მიმდინარე წელი თქვენთვის იქნება ბედნიერი. Და აი ამ ბედნიერების მისაღწევად თქვენი
activoba ძალიან მნიშვნელოვანია. Გესმით? Არ მოდუნდეთ, არ მოეშვათ და იბრძოლეთ რაც თქვენ გეკუთვნით, იმას აუცილებლად მიაღწევთ. Აი ესეთი იყო, მინდა გაჩვენოთ. Minda gachunot, ai es. Ai eseti arcane pe amovida, pirveli variant este vis. Felien arcane informația. Pirveli variant este informația, e o aseti. Rogor hedav starot, kvens, chovrebis haz, mim dinare cels. Meore variant. Meore varianti. Meore varianti este vis rugor hedavs daro, tkvens tskhovrebis khas. Vobnakhot. Rugor hedavs daro, tkvens tskhovrebis khas. Mimdinare tsels. Ak ekreve dainakha, mimdinare tslis informatsia, aravitari tsarsuli. Da, ici traris, nu ținat lidan gadmodis ra. Tkveni dzieba, ragat gzeps ezept, rom, tkvens dasahol mizans miachtiot. Da, ici traris, es bzola ugodat rebulia, es gzebis dzieba ugodat rebulia, es aris risi dzieba, ici bednierebas ezept, tkven, bednierebas, da mindagit hratrom s orgzasat gehart. Ai nahet, es pirveli arcani. Romelic mi-aș înșinepți rom. Tkven, tkven, ai nahet, ezept, gzas, Diogenes, lampariho, kagigia talbat. Da, agretve, tskhrianis monetebi, tskhrianis monetebi, es aris. Marto ibrzuit, tkven. Finansurat შეიძლება გმაყოფილი იყოთ, მაგრამ რაღაცა თქვენი პირადი საკითხები არ გაგმაყოფილებთ. Პირადი საკითხები, თორე სხვა ყველაფერი წესრიგში გაქვთ. Შემდეგ, რაც ჩანს მიმდინარე წელს, ეს არის გამოგწყინება. Ეს არის ენერგეტიკული სისავსე, ცხრიანის კვერთხები. Და აქ ჩანს მზე, მზის ენერგია. Da, უკვე ეჭვი არ უნდა გეპარებოდეთ თქვენ, რომ სადაც მზე არის, იქ არის ბედნიერება, ხო ესეა? Და თქვენ გელოდებათ რაღაცა, აი კმაყოფილება, რაღაც აი ესეთი კმაყოფილება, როგორიც თქვენ გინდათ მიმდინარე წელს. Ამისთვის გაქვთ მონდომება, მისწრაფება, დიდი სურვილი და სადაც სურვილია, იქ დაბრკოლებაც არ არის, ხო? Თავარია იყოს სურვილი, რწმენა. Da, mizan da sa huluba, da pela peri kargat ikneba. Men sami argani, zeimi. Ez aris sami anis tasebi. Men goni khedavt, rogori, ai si savsia, ho, bedinerebit savse, ai ragatsnairat, emociurat savse, rom ai gadmodis pirdapir, ho, ai ragatsnairat, ez tkveni gamardzveba, sheileba itkvas ukve, mightseulis, ai iseti dagvirgvineba, tkveni zeimi. Ai ase hedavs meore variantistvis, meore variantistvis mimdinare tsels. Jane Austenis daro. Mudit, mesame variantze dats shevekitkhot, imitom rom gvaqvs dro. Mesame varianti. Ra kargi informatsia modis. Ikharia. Imitom rom ai tsudi informatsia rom modis khome vibnevi. Ra vtkva, ra gitkhrat, rogor gitkhrat. Agar vici holme, mitoro, vksno pro bevri adamiani mi urebs, bevri adamiani mismens da rogoria, ekhla amden adamians utkhra uarqopiti ragatsa negativuri informatsia da zalyan ukhelkhulad vksno khome tavs. Da rotsa kargi informatsia modis, kho? Is arkanebits advilat ikitkheba, informatsias ese etva malamusavit ares da advilat gaqvdit am informatsias, kho? Mets mikharia am informatsiis mozodeba. Toro vicirot tkvens gikhariat. Shemdeg mesame variantistvis. Mesame variantistvis chven saubrobt aset temaze. Rogor khedavs daro tkvens tskhovrebis gzas, tkvens tskhovrebis khazs mimdinare tsels.
თქვენი ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს. აბა ვნახოთ მესამე ვარიანტისთვის. Მესამე ვარიანტისთვის აქ ამოვიდა კვერთხების პაჟი. Ვნახოთ აბა რასთან დაკავშირებით ამოდის, რასთან დაკავშირებით. Aha, akat daizra ceva, este negativă informația. Magram, nahit rogori situația, da zabuli situația, rahatsi se tika urku evlobași hart, es eheba oradamians, tvils, sadat chanstrom, rahatsi mama gatsi araris, este ti erdkuli da gulzrpeli, kalbatonis, mimart, kalbatonis groznovevi chansak. Orianis Kvertkhevichans, Molodinis regimi, Molodinis rom tkven elodebit, Mizgan elodebit, ragats gadamtsqet sitqas, gadamtsqet nabits, rom is ertkhelats ai seriozulat dadgeba tkvens tsin da getqvit rom modi davojaghdet, davkhorcindet, modi kheli movazerot, ai ravitsi, rats ikneba, rats ekheba ojakhis shekmnas. Tkven amas elodebit. Modit aba mimdinare tsels tu ikneba amisi perspektiva rom man gadmodgas ais nabiji. Ha, tkveni molodini, ai nakhit, molodinis rejimshi khart tkven. Dgadis dro am molodinshi. Dzvirpasi dro gadis. Da tkven dartsmonebuli khart rom is gadmodgas nabits. Vnakhot aba perspektiva. Mimdinare tsels perspektiva vnakhot. Tkveni daojakhebis Tkveni daojakhebis perspektiva aghnishnul pirovnebaze. Ai ak chans rvianis kvertkhebi. Rvianis kvertkhebi. Ai ak aseti situatsia, es ari rvianis kvertkhebi, sadats itsit rogor khteba. Ai ragatsas ro miaghtsevt ragatsa kondiciande, ai bedniyerebis, maksimalur bedniyerebis kondiciande ro miaghtsevt da ro gachertdeba. Arci kitaris, arcaket. Da, tkveni molodini. Rom, elodebit, ro ikit ikneba. Da, ara aket, ho? Rom ikneba tsin, tsin sfla ikneba. Mara, arci kitari, arcaket. Modit, ho, ela persaqs, da, sasruli. Da, vnakhot perspektiva. Ikit ikneba tu aket. Am urtiertobis perspektiva. Am urtiertobis perspektiva. Ak amovida. Dedopali, kvertkhebis dedopali. Savaraudot ra saerto ak amas am urtiertobastan. Ragat zalian iseti is amovida. Tskhrianis kvertkhebi, ai. Usiamoneba, am modis ai am kalbatonidan. Ai nakhet. Usiamoneba, ai es aperkhebs. Es kalbatoni aperkhebs am urtiertobas, chemokarko. Mimdinare tsels. Tkven rom elodebit, tkven rom elodebit, rom ai ise mohteba, rogorc tkven gindat, kho, ai am konkretul chapikrebul pirovnebastan, amas khels ushlis ai es kalbatoni. Ai. Modit nakhot ekhla, itsit ra ari, tslis bolo minda davinakho me, tslis bolo, es urtiertoba martla anikit igos, anaket, kho. Da, tu damtavrdeba, tu damtavrdeba, mere imasa chevekitkhebi akhali ra daiqeba, kho da, ase davantavot mesami varianti. Imitoro sukhoi personalur gashlas daimsgavsa. Modit tslis bolo vnakhot, tslis bolos rogor khedavs. Tslis bolos rogor khedavs tkven tkveni tskhovrebis khaz. Tslis bolo. Tslis bolo, es aris 10-ianis monetebi, es ari ojakhis shekmnaze saubari. Ați măcnăs, ojachis șeknazi saubari, magram randenat perspektiulia, ai es, vibadono saubari, saubari, magram, am măcnăs saubri zonize hoaruna gacertes, ho, es unda asruldes, realubași, es iarari, realubași unda asruldes, ai es saubari. Realubași, samtuharut, am concretul pirovnebaze, saubari darceba saubrat, Da, ver mohteba ise, rogorc tkven gindat. Ai eseti informatsia amovida mesame variantistvis. Ragatomgats itsit ra ari, mesame varianti zalyan khshir shemtkhovashi ai eseti negativuri uarqopiti informatsia modis khome da ai rato ver vikeb. Rato khteba ase. Pirveli ori varianti iqo gadasarevi kargi da mesame varianti
რომ აი რომ ვეცადო აი გავალამაზოთ რაღაცა აი არ გამოდის იმდენად იმდენად ზედიზედ მიყვება ხოლმე რაღაცა აი უარყოფითი ინფორმაციები ვერაფრით ვერ ვალამაზებ რა ქნა ასე რომ შემოკარგებო ვიზედაც რეზონირდება ეხლა ეს ინფორმაცია თქვენ თვითონ უფრო კარგად მიხვდებით ხო მე ხლა ესე ვერ ვიტყვი რომ ყველაზე რეზონირდება რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა და თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ვიზე ვისაუბრე ესე იგი ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ეხლა მე გეტყვით დავალაგო ეს სათაური როგორ ხდება ესე იგი როგორ ხედავს წარო თქვენ ცხოვრების ხაზს მიმდინარე წელს აი ამაზე ვისაუბრეთ ჩვენ გაიშალა სამ ვარიანტად ჯეინ ოსტინის წარო და ვეცადე რომ მთელი სიზუსტით გადმომეცა თქვენთვის ინფორმაცია რა ინფორმაციაც მომაწოდა წარო კიდევ ერთხელ გელოცავთ დღევანდელ დღეს, დამდეგ ახალ წელს, ქრისტეს შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, 7 იანვარს. Და მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა, რომ ისი ყოფილიყოს ეს წელი, მიმდინარე წელი, თქვენი ცხოვრების ხაზი, ასე ვთქვათ, როგორც თქვენ გინდათ. Ეხლა კი როგორ არა ვამბობთ რომ აი ბედის წერა დაწერილია და როგორც წერია ისე მოხდება და რაღაცა. თქვათ მასეც არ არის. თუ ჩვენც არ წავაშველეთ ხელი ჩვენც ჩვენი ინტერესები თუ არ ჩავაქსოვეთ, მაშინ ისე ბედის წერა რო იტყვან წავიყვანს მაშინ ვიღაცის ჭკუაზე, ხო? ამიტომ ჩვენ ჭკუაზე უნდა წავიყვანოთ ის ჩვენი ბედის წერა თუ რაც არის. ჩვენ ჭკუაზე ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა ბრძანა. Ეს კაც იყო ბრძენი და უნდა დავუჯეროთ მას. Და თვითონ ცხოვრებაც ვკარნახობს ამას, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები რაღაც გარკვეულ წილად. Კარგით, ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ. Კიდევ ერთხელ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, წარმატებას. დაალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის. ჩემთვისაც როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ ჩემო კარგებო. მომავალ შეხვედრამდე.